თანამედროვე ტექნოლოგიური პროფესიების შესწავლა აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობისთვის წარმატებული პროგრამის ახალი ეტაპი დაიწყო. ნეოუნივერსიტეტ სქილვილში აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე რუსლან აბაშიძე და იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრი გიორგი გაბედავა პროგრამის ახალ და ძველ მონაწილეებს შეხვდნენ. პროგრამას იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრის აპარატი ნეოუნივერსიტეტ სქილვილთან ერთად ახორციელებს და მისი მიზანია ხელი შეუწყოს დევნილი ადამიანების სამოქალაქო ინტეგრაციას და დასაქმებას ისეთ მაღალანაზღაურებად სფეროში, როგორიცაა ტექნოლოგიები. პროექტის ფარგლებში აფხაზეთიდან დევნილი სტატუსის მქონე პირები სრული დაფინანსებით შეისწავლიან ისეთ თანამედროვე პროფესიებს, რომლებიც მათ შესაძლებლობას მისცემს შრომით ბაზარზე იყვნენ კონკურენტუნარიანები. მაღალი მოთხოვნის გამო მიმდინარე სემესტრში პროგრამას ახალი მიმართულებები დაემატა. ეს პროგრამა, რომელიც ჩამოყალიბდა თითქმის ერთი წლის წინ, მიიღო ესეთი მასშტაბი, დღეს ჩვენ საუბრობთ უკვე მესამე ნაკადზე და 30-ზე მეტ მონაწილეზე, შეგვიძლია კონკრეტულ წარმატებაზე ვისაუბროთ აი ამ პროგრამის ფარგლებში. არაერთი ახალგაზრდა, რომელსაც გაიარა ეს პროგრამა, არის დასაქმებული უშუალოდ აქ სკილვილში და ეს განსაკუთრებულად მისასალმებელია. ეს არის უდიდესი მოტივაცია და სტიმული ჩვენი ახალგაზრდებისთვის. დღეს დაიწყო მესამე ეტაპი, რომელიც მოიცავს ჩვენი უწყების სქილვილთან თანამშრომლობას იმ ნაწილში, რომ 30 მონაწილეს პროექტში ჩართულ ბენეფიციარს, აფხაზეთიდან დევნილს, აქ საშუალება გაიაროს სხვადასხვა მიმართულებით კურსები, ეს არის კიბერუსაფრთხოება, ეს არის სოცმედია მენეჯმენტი, ეს არის UX, UI დიზაინი და ასე შემდეგ. ჩვენ გადავედით იმ ეტაპზე, როდესაც ჩვენს ბენეფიციარებს, დევნილ მოსახლეობას და კონკრეტულ პირებს ვასწავლით დასაქმებისთვის, არა მხოლოდ სწავლება, არამედ სწავლება დასაქმებისთვის, იმისთვის, რომ მათ შეეძლოთ ყველაზე მოთხოვნადები იყვნენ შრომის ბაზარზე. თავიდან გავიარე სამთვიანი UI UX დიზაინის კურსი, ხოლო შემდეგ უკვე იყო ასეთი წინაპირობა, რომ თუ მოხდებოდი ტოპ 3-ში, შემეძლებოდა დაწყება მუშაობის Making Science Suite-ში. ეს არის კომპანია, სადაც მოხვედრა არც თუ ისე მარტივია და ძალიან დიდი კონკურენციაა, თუმცა ახლა უკვე მუშაობ Making Science Suite-ში, სწორედ რომ სქილვილის წყალობით და მაქვს შესაძლებლობა, რომ გავიარო უკვე სამუშაო პერიოდში მივიღო გამოცდილება ადამიანებთან, რომლებიც უკვე არიან პროფესიონალები და ეს გრძელდება 6 თვის განმავლობაში, ვარ ინტერნი და შემდეგ უკვე დავიწყებ ჯუნიორად მუშაობას ამავე კომპანიაში.